ქართული ოცნების საარჩევნო შტაბში შეაგროვეთ კიდეც ერთხელ ხელმოწერები, შეისწავლეთ მათი საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტაციები და წინა ხელისუფლებას თხოვდით, რომ ყოველ შემთხვევაში უნდა გაეცა კომპენსაცია და თქვენი ხელისუფლება რას აკეთებს ამისათვის და გასცემს თუ არა კომპენსაციას. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ეს თემა არის ძალიან ბუნებრივი. პირველ რიგში უნდა დადგინდეს თუ რა სახის ასე ვთქვათ დარღვევა მოხდა. Мы пытались это что чем-то адресить по про თავისი ასე ვთქვათ ხელისუფლების მიერ თავიანთი მოსახლეობის მიმართ ძალიან უკანონო სამართო აქცია. Мы როგორც ვიცი რა თქმა უნდა 3000-მდე ასე ვთქვათ განცხადება არის прокуратураში შესული. Ეს ხალხი ელოდება რეაგირებას და მიმდინარეობს გამიზნება მოთან დაკავშირებით. Хоть თუმცა ასაციეს უბრალოდ დღეს მდგომარეობით ჩვენ იმდენად ასე ვთქვათ ძალიან წერი ბიუჯეტი გაგვაჩნია, რომ არ მგონია ეს ამის ასე ვთქვათ გაცემა მოხერხდეს.